სომხეთმა დღეს მკაცრად დაამცირა ვლადიმირ პუტინი. სომხეთის პრემიერ-მინისტრი ნიკოლ ფაშინიანი დღეს ერევანში მასპინძლობს ევროპული პოლიტიკური საზოგადოების სამიტს და რაც ყველაზე მტკივნეულია რუსებისთვის, უკრაინის პრეზიდენტ ვლადიმირ ზელენსკის. არც ისე დიდი ხნის წინ ვლადიმირ პუტინი თავდაჯერებულად ეუბნებოდა ნიკოლ ფაშინიანს, რომ მას მოუწევდა არჩევანის გაკეთება ევროკავშირსა და ევრაზიულ ეკონომიკურ კავშირს შორის. თითქოს სომხეთს არ შეუძლია იყოს ერთდროულად როგორც რუსეთთან, ასევე ევროპასთან. და როგორც ჩანს, ფაშინიანმა დღეს თავისი არჩევანი გააკეთა. რუსული პროპაგანდა უკვე ხვირის მთელი ხმით, რომ ფაშინიანი ინანებს და პასუხს აგებს, მაგრამ მის დასაცავად უკვე გამოვიდნენ ევროპელი ლიდერები. ამასთან ერთად სომხეთმა დღეს სტრატეგიული პარტნიორობის შეთანხმება გააფორმა დიდ ბრიტანეთთან. ასევე არსებობს შეთანხმება ნატოს ცალკეულ ქვეყნებთან. ცალკე შეთანხმება გაფორმებულია სომხეთსა და უკრაინას შორის. და რა თქმა უნდა, ევროკავშირი ახლა ასე უბრალოდ აღარ წავა სომხეთიდან. სომხეთიდან, რომელსაც სულ რამდენიმე წლის წინ რუსეთის სატელიტად მიიჩნევდნენ. ამ ყველაფერთან ერთად ზელენსკი სწორედ ერევანში შეხვდა ასევე პრორუსულ პრემიერ-მინისტრებს სლოვაკეთისა და საქართველოს, ფიცოსა და კაბახიძეს. და სწორედ ერევნიდან ზელენსკიმ დაანონსა უკრაინული უპილოტო აპარატების შეტევა მოსკოვში გამარჯვების აღლომზე 9 მაისს. ჩემი სახელია ალექსეი პიჩი, მოდით ერთად განვიხილოთ ეს თემა. მაგრამ სანამ ამ გამოშვებას დავიწყებთ, გთხოვთ, გამოიწერეთ არხი. დასვით ლაიქი გამოშვებას და დაწერეთ ნებისმიერი თქვენი კომენტარი ამ ვიდეოს ქვეშ. ეხლა კი დავიწყოთ. დღეს მთელი რუსეთის პროპაგანდისტული მანქანა ცდილობს როგორმე გაამართლოს ის ფაქტი, რომ ვლადიმირ პუტინს უკვე საერთოდ აღარ აქვს გავლენა, არც კი სომხეთზე. უფრო მეტიც, ვლადიმირ პუტინი იმდენად სუსტია, რომ ვერც კი უშლის ხელს ვლადიმირ ზელენსკის ვიზიტს იმ ქვეყანაში, რომელიც ჯერ კიდევ ოდკბ-ს წევრია. მაგრამ პრობლემა რუსეთისთვის. უბრალოდ წარმოიდგინეთ მასშტაბები. ევროპის კავშირის 50 ქვეყნის ლიდერები, ნატოს გენერალური მდივანი და თუნდაც კანადისა და თურქეთის წარმომადგენლები დღეს ერევანში ჩამოვიდნენ ევროპის პოლიტიკური საზოგადოების მერვე სამიტზე. ეს ისტორიული მოვლენაა, რადგან სომხეთი პირველად მასპინძლობს ასეთი მასშტაბის ფორუმს, რომელიც თითქმის მთელი კონტინენტის ლიდერებს აერთიანებს. და რაც თავარია, ისინი ყველა რუსეთის მოწინააღმდეგეები არიან. და აქ მოვიყვან ფრანგი პრეზიდენტის ემანუელ მაკრონის ციტატას. მოდი გულწრფელები ვიყოთ. 8 წლის წინ აქ სომხეთში არავინ ჩამოვიდოდა. 8 წლის წინ მოლაპარაკებების მაგიდასთან ეს ქვეყანა განიხილებოდა როგორც დე-ფაქტო რუსეთის სატელიტი. ის ფაქტი, რომ დღეს თქვენს ქვეყანაში ამდენ ახალ ვიზიტს ვხედავთ, ძალიან ბრავლისმხელია. და აქ უბრალოდ შეგახსენეთ, როგორი თავდაჯერებულობით იჯდა ეს გამელუტებული დიქტატორი ვლადიმირ პუტინი და ცოტა ხნის წინ ემუქრებოდა ნიკოლ პაშინიანს, სრულიად ვერ აცნობიერებდა, რომ კრემლის ჩჩილი უკვე აღარავის აინტერესებს. გახსენებთ, 1 აპრილს ვლადიმირ პუტინმა ნიკოლ პაშინიანთან შეხვედრაზე განაცხადა, რომ სომხეთის ერთდროული წევრობა ევრაზიულ ეკონომიკურ კავშირში და სრულფასოვანი დაახლოება ევროკავშირთან შეუძლებელია. ვითომ სომხებს მოუწევთ არჩევანის გაკეთება. მაშინ პაშინიანმა აღნიშნა, რომ საბოლოო არჩევანის დრო ჯერ არ დამდგარა და როცა დადგება, ის ნამდვილად არასტაბილურია. აიწყებს ხურებას მელოტი დიქტატორ პუტინის აზრზე, რომელიც შიშით თიშავს ინტერნეტს, თიშავს მობილურ კავშირს, შემოაქვს რაღაც სუვერენული ინტერნეტები, ცდილობს დამალვას, თიშავს ტელეგრამს და ასე შემდეგ. და დღეს, იმ საუბრის შემდეგ, ერთი თვის გასვლის შემდეგ, სომხეთი ჯერ კიდევ დარჩენილი ევრაზიული ეკონომიკური კავშირის წევრად და ოდკბ-ს წევრადაც კი მასპინძლობს თავისთან მთელი დასავლური სამყაროს ლიდერებს. ჩემი აზრით, არჩევანი უკვე აშკარაა. ამ ყველაფერთან ერთად სომხეთმა დღეს სტრატეგიული პარტნიორობის შეთანხმება გააფორმა დიდ ბრიტანეთთან. როგორც აღნიშნა ფაშინიანმა, სომხეთი და დიდი ბრიტანეთი ურთიერთობებში ახალ თავს ხსნიან, რომელიც საერთო ღირებულებებსა და გაძლიერებულ თანამშრომლობაზეა დაფუძნებული. ეხლა კი ყველაზე მთავარი. გახსოვთ, რომ სომხეთი ჯერ კიდევ არ გამოსულა ოდკბ-დან და მის ტერიტორიაზე რუსი სამხედროები იმყოფებიან. ასე რომ სტრატეგიული თანამშრომლობის ფარგლებში ერევანი და ლონდონი აპირებენ განავითარონ სომხეთის პოტენციალი უსაფრთხოების, თავდაცვის, საზღვრის უსაფრთხოების, არალეგალურ მიგრაციასთან ბრძოლის, კიბერმდგრადობისა და ჰიბრიდულ საფრთხებზე რეაგირების სფეროებში. ასევე სომხეთმა დაამტკიცა ერთობლივი დეკლარაცია სტრატეგიულ დიალოგზე ნატოს კიდევ ერთ ქვეყანასთან, ხორვატიასთან. დაველოდოთ კრემლის ხუივილს იმის შესახებ, რომ სომხეთს ერთდროულად არ შეუძლია იყოს ამ მკვდარ ოდკბ-ში და ნატოს ქვეყნებთანაც აწყოს ურთიერთობები. როგორც ხედავთ, სომხეთიც კი საერთოდ არ აქცევს ყურადღებას იმ ღვირილს, რომელიც მოსკოვის ჭაობებიდან ისმის.
განსაკუთრებით აღნიშნავ, რომ სომხეთმა და უკრაინამ განიხილეს ეკონომიკური პარტნიორობის განვითარება, მათ შორის ეკონომიკური თანამშრომლობის ერთობლივი მთავრობათა შორისი კომისიის მუშაობის განახლება. და აქაც აღნიშნავ, რომ რუსები უკვე ემუქრებიან სომხეთის ეკონომიკას დართმით. მაგრამ ნუ თუ თქვენ დაუბანელი რუსები ფიქრობთ, რომ მანამდე სანამ ხელშეკრულებებს ევროპელებთან, დიდ ბრიტანეთთან და სხვებთან გააფორმებდა, ფაშინიანი არ განიხილავდა მათთან რაიმე კომპენსაციურ მექანიზმებს, რომ ეს სომხეთის ეკონომიკისთვის შოკი არ გამხდარიყო. მართლა ფიქრობ, რომ ყველა გარშემო ასეთი სულელია? მაგრამ კრემლისთვის ყველაზე მტკივნეულია ეს არის. სწორედ ერევნის 3-ზე უკრაინის პრეზიდენტმა ვლადიმირ ზელენსკიმ განაცხადა, რომ უკრაინული უპილოტოები შეიძლება მოფრინდნენ. გამარჯვების აღლუმზე მოსკოვში 9 მაისს ციტატა. რუსეთმა გამოაცხადა 9 მაისის აღლუმი, მაგრამ ამ აღლუმზე სამხედრო ტექნიკა არ იქნება. ეს იქნება პირველად, თუ ეს მართლა ასეა, მრავალი წლის განმავლობაში. და უკრაინულმა დრონებმა შეიძლება გადაუფრინონ ამ აღლუმს. ეს არჩენებს, რომ ისინი უკვე აღარ არიან ისეთი ძლიერები, როგორც ადრე. და ეს განცხადება საბოლოოდ გამოიყუნა რუსების წონასწორობიდან, რომლებიც ახლა უბრალოდ უძურებისგან იწვიან. მივიდა იქამდე, რომ ცველთავიანები მოუწოდებენ ვლადიმირ პუტინს ერევანზე სარაკეტო დარტყმა მიაყენოს, რათა ერთი დარტყმით გაანადგუროს როგორც ზელენსკი, ასევე ყველა ევროპელი ლიდერი. მაგრამ რა თქმა უნდა, არაფრის მსგავს მელოტი ჯუჯა ვლადიმირ პუტინი ვერ გააკეთებს. გარდა ამისა, ერევანი კიდევ იმითაც გამოირჩა, რომ უკრაინის პრეზიდენტმა ვლადიმირ ზელენსკიმ იქ უონუხრივი შეხვედრა გამართა სლოვაკეთის პრემიერ-მინისტრ რობერტ ფიცოსთან, რომელიც ასევე პრორუსულად ითვლება. პრორუსულად. ვლადიმირ ზელენსკიმ ხაზგასმით აღნიშნა, რომ უკრაინა ღიაა კონსტრუქციული დიალოგისთვის სლოვაკეთთან და დაინტერესებულია ძლიერი ურთიერთობების განვითარებით. მან რობერტ ფიცოსთან ერთად სხვადასხვა სფეროში თანამშრომლობა დაახლოებულ მომავალში მთავრობათა სხდომის, მთავრობათა შორისი კომისიის ფორმატში ჩატარება განეხილა. შედეგად რობერტ ფიცომ აღიარა, რომ მას და ვლადიმირ ზელენსკის შორის არსებობს უთანხმოებები, თუმცა სლოვაკეთი საბოლოოდ მხარს უჭერს უკრაინის ევროკავშირში გაწევრიანებას და მზად არის ხელი შეუწყოს ამ პროცესს. ფიცომ ასევე დაამატა, რომ ის, რა თქმა უნდა, 9 მაისს მოსკოვში გაემგზავრება, მაგრამ სირცხვილის აღლუმზე წითელ მოედანზე არ მივა. განსაკუთრებით აღნიშნავ, რომ ზელენსკი ერევანში გამართულ სამიტზე პირველად შეხვდა საქართველოს პრემიერ-მინისტრი ირაკლი კობახიცეს, რომლის წინააღმდეგაც სანქციები დააწესა. და შემდეგ ზელენსკის ციტატა. ჩვენს ქვეყნებს შორის მართლაც არსებობს გადაუჭრელი საკითხები. მნიშვნელოვანია დიალოგი ყველა დონეზე. უკრაინა ყოველთვის პატივს სცემდა და კვლავ პატივს სცემს საქართველოს, მის სუვერენიტეტს და მის ხალხს. ჩვენ გავაგრძელებთ ჩვენი თანამშრომლობის გაღრმავებას. ასე უნდა ითქვას, რომ უკრაინასა და საქართველოს შორის ურთიერთობები საკმაოდ რთულია, რადგან საქართველოს მთავრობა მხარს უჭერს რუსეთის ფედერაციის პოლიტიკას უკრაინის წინააღმდეგ და კიდევ ეხმარება რუსეთს სანქციების გვერდისავლით. საქართველოს პრემიერ-მინისტრი ირაკლი კობახიძე, რომელსაც პრორუსულად მოიხსენიებენ, გააკრიტიკა ღირსების რევოლუცია უკრაინაში. დამკვირვებლების შეფასებით, მსგავსი რიტორიკა დიდწილად ემთხვევა რუსეთის ხელმძღვანელობის საჯარო განცხადებებს. მოგვიანებით ირაკლი კობახიძემ თავისი პარტიის ქართული ოცნების საარჩევნო რეკლამაში გამოიყენა უკრაინაში ნგრევის ამსახველი ფოტოები. მოგვიანებით ამ ნაბიჯის კომენტირებისას ქართულ ტელეარხზე მან განაცხადა, რომ ამ გზით, ციტატა, თითქოს და მოხერხდა უკრაინის შესახებ სიმართლის გამომჟღავნება. აი ესეთი პრორუსული ლიდერების შემთხვევაშიც კი იმართება შეხვედრები. მაშინ როცა ვლადიმირ პუტინი კვლავ სირცხვილით იმალება თავის ბუნკერში. აქ მრავალ წერტილს დავშალ. თქვენი აზრი და დასკვნები დაწერეთ კომენტარებში ამ გამოშვების ქვეშ. გამოიწერეთ არხი და აწკაპუნეთ ზარზე და არ დაგავიწყდეთ ლაიქის დაჭერა. თუ გსურთ ამ YouTube არხის მუშაობის მხარდაჭერა, ეს შეგიძლიათ გააკეთოთ ნებისმიერი დონატით ან პასიანი სპონსორული გამოწერით, ბმულებითა და რეკვიზიტებით, რომლებიც მითითებულია ამ ვიდეოს აღწერაში. ამით დასრულდა. იზრუნეთ საკუთარ თავზე. ყველას ნახვამდის.